სასწავლო პროცესი არ შეწყდება. გადაწყვეტილების მიზეზები დღეს განათლების სამინისტროში განმარტავს. როგორც უცხებაში ამბობენ, კორონავირუსით ინფიცირების ერთი შემთხვევის გამო სწავლის შეწყვეტის საჭიროება არ დგას. ყველა სკოლაში დაგეგმილია სანიტარული ნორმების გამკაცრება. სასწავლო პროცესის ეფექტურობისა და სკოლებში ჯანმრთელი გარემოს შესაქმნელად სამინისტროს მიერ სანიტარისა და ჰიგიენის ნორმების დასაცავად სკოლებში მოთხოვნები კიდევ უფრო განკაცდება. სკოლა ყოველდღიურად დალაგდეს ძველი წესით. საკლასო ოთახების, სხვა სასწავლო და დამხმარე სივრცეების დალაგება გაკვეთილების დამთავრების შემდეგ მოხდეს დაღებული ფანჯრების მდგომარეობაში. სკოლებში ორი წლის შემთხვევაში დალაგდეს შენობა ორჯერ. ჩატარდეს შენობის გენერალური დასუფთავება, როგორც არეცხი, ასევე სადეზინფექციო საშუალებებით. დამატებით მოხდება სკოლის ადმინისტრაციის მიერ ამ საშუალებებით უზრუნველყოფა, მათ შორის სადეზინფექციო საშუალებები.